პირველ რიგში ბათუმში მიმდინარე პროცესებზე ბევრი რამე თქვა, მაგრამ ჩემი აზრით ბათუმში, რომელიც კარგულმა ჯგუფებმა ისარგებლეს რამე თუ ადამიანების გარკვეული ფულის ხომა, ყველა მეთოდით ეცადნენ გადაეტანათ ეს აქცია იმ ფორმებში, რომელი ფორმებიც მიიღო. არა მხოლოდ პოლიტიკურმა ძალებმა ხედავდით, რომ მედიის გარკვეული წარმომადგენლები, აი როგორც გუნდის გულშემატკივარი კომენტატორს მიყავს გადაცემა, ცდილობდა მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, ხელი შეეწყო ესკალაციისათვის და თქვენ გესმოდათ არაერთხელ გაშერებული ფრაზები თვითონ ტელევიზიისგან, რომელიც აღმოჩნდა, რომ არ შეიცავდა სიმართლეს და ყველა მხრიდან მოუწოდებდა ფაქტურად საკუთარი ქმედებით, რომ მოსახლეობა გამოსულიყო აქციაზე და წართულიყო იმ პროცესებში, რომელიც მიმდინარეობდა. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გამოძიება საბოლოო სიტყვას იტყვის და წერტილი დაეწევა ყველანაირ იმ კითხვას თუ ვისგან როგორ რა ფორმით იქნა ორგანიზებული და ასე მასიურად სხვადასხვა რეგიონებიდან თუ რაიონებიდან როგორ იქნა ორგანიზებული და მოსახლეობის ნაწილი და ახალგაზრდა მოყვანილი. რეგიონებიდან ჩასულები როგორც ადგილობრივები აცხადებენ, ბევრი მათთვის აბსოლუტურად უცხო სახეები მონაწილეობდნენ ამ აქციაში და გამოჩნდა, რომ ეს იყო ორგანიზებულად სხვადასხვა რაიონიდან მიყვანილი პიროვნებები. თვითონ ნაციონალური მოძრაობა გაღმა შეედავეს მეთოდით ცდილობს თავიდან აირიდოს ის პასუხისმგებლობა პოლიტიკური, რომელიც პირველ რიგში მას აკისრია, ვინაიდან მათ როგორც კი ეს აქცია დაიწყო, თანადგომა გამოუცხადეს არა პროტესტანტებს, არამედ იმ ხულიგნებს, რომლებიც ქვების სროლით თუ ცეცხლის ალში ხვევდნენ ბათუმის იმ ულამაზეს ქუჩას. და ერთი რომ კრიტიკა, რომელიც ხელისუფლების მისამართით ამ კონკრეტულ შემთხვევასთან ისმის, ეს იყო ის, რომ არც ადგილობრივ ხელისუფლებას, არც ცენტრალურ ხელისუფლებას ამდენი საათის განმავლობაში ესე არ უნდა მიეტოვებინა და ესე უკონტროლოდ არ უნდა ყოფილიყო დატოვებული ის ტერიტორია. ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში უნდა ყოფილიყო ადეკვატური ძალები გამოყენებული ოპერატიულად? არანაირი მიტოვებული არ ყოფილა, მათთან პროტესტანტებთან იყო კომუნიკაცია, მათ ჰქონდა თავიანთი მოთხოვნა და გარკვეული დრო იმისათვის მათი მოთხოვნა დაკმაყოფილდებოდა თუ არა, ბუნებრივია ჭირდებოდა. ხოლო რაც შეეხება იმას, ძალა როდის იქნა გამოყენებული, ძალა იქნა გამოყენებული ყველაზე ოპტიმალურად იმ დროს, როდესაც ყველაზე ნაკლებად იყო საშიშროება იმისი, რომ მოქალაქეები დასიანებული იყვნენ და იმ დროს იქნა ისეთი პროპორციული ძალა გამოყენებული, რითაც თქვენ ნახეთ, რომ არც ერთი ადამიანი არ ყოფილა სერიოზულად დაშავებული, არც პოლიციელთა მხრიდან, არც მომიტინგეთა მხრიდან. ალბათ ეს არის მთავარი, რომ შედეგი არის დამდგარი ის, რომ არც ერთი ადამიანი ფიზიკურად იმის ზევით, რაცაც ასე ვთქვათ, საჭიროება მოითხოვდა ფიზიკური ძალა სპეცნაზ და იმ სპეცნაზ, რომელიც ჩვენ გვახსოვს სხვა დავალებების დროს, სხვა ხელისუფლების დროს, როგორ აიძულებდნენ ემოქმედად, ახლა აბსოლუტურად ცივილურად, ნორმალურად განახორციელეს თავიანთი მოვალეობა. ბათუმში გადაიზარდა ეს ვანდალური ქმედება უფრო მასშტაბურ ქმედებაში. ბათუმში არის აბსოლუტურად სიმშვიდე და მე მიმაჩნია, რომ იმ ადამიანებმა და იმ პოლიტიკურმა ძალებმა პოლიტიკური პასუხისმგებლობა სრულად უნდა აიღონ, ვინაიდან თქვენ მოგეხსენებათ, ბათუმი ეს პირველ რიგში არის ჩვენი ულამაზესი რეგიონი და ქალაქი და ტურისტული ზონის დასაწყისის დროს, როდესაც ტურისტები მთელი მსოფლიოდან ძალიან აქტიურად ცდილობენ ჩამოვიდნენ საქართველოში, არ ამგონია ამ ვანდალურმა აქტმა და ამის ტირაჟირებამ მსოფლიოში გავრცელდა ეს მედიის საშუალებით ეს სიუჟეტები ტურისტულ ასე ვთქვათ აქტიურობას ხარს არ შეუწყობს. თქვენ მოგეხსენებათ, საქართველო არის მსოფლიოში უსაფრთხო ქვეყანათა ხუთეულში მესამეა, მსოფლიოში როგორც ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა და როდესაც თქვენ წარმოიდგინეთ თვითონ ბათუმისათვის და საქართველოს ეკონომიკისათვის ამ სიდიდე დარღვევა მიაყენეს იმ ადამიანებმა თუ იმ პოლიტიკურმა ჯგუფებმა, ვინც ეს ქმედება განახორციელეს.
იცით რომ შარშან უპრეცედენტო რაოდენობის ტურისტი იყო საქართველოში შემოსული 6 მილიონზე მეტი ტურისტი შემოვიდა წელს ბევრად ვეცველოდით მაგრამ ჩემდა სამწუხაროდ მინდა გითხრა და მინდა მიმართო ადამიანებს მათ შეუძლიათ ყველანაირი პროტესტი გამოხატოთ მაგრამ თუ ამ სექტემბრებში გადავდნენ ისინი აზიანებენ არა მხოლოდ საკუთარ თავს და ქვეყანას არამედ თითოეულ ჩვენთანაც ვინაიდან ეს ეკონომიკურ სტაბილურობას და მდგომარეობას სერიოზულად საფრთხის ქვეშ აღენებს. გადავიდეთ ქვეყნის მთავარ კანონზე, კონსტიტუციაზე და შეთავაზებაზე, რომელიც პრეზიდენტმა გამოგიგზავნათ არა მარტო თქვენ, მოსახლეობას, არასამთავრობო სექტორს, ოპოზიციურ პარტიებს და მხოლოდ ამ დისკუსიაში ამ ეტაპისთვის ჩართულები არიან არასამთავრობოთა ნაწილი და ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი. რატომ არ ჩაერთეთ და რას ელოდებით კონკრეტულად ამ დისკუსიისაგან კონსტიტუცია ყველასია? ვისთან არ ჩავერთეთ პრეზიდენტთან? პრეზიდენტი პირიქით უნდა ჩართული ყოფილიყო და ჩვენ არაერთ გზის შევთავაზეთ, როგორც ინსტიტუციურად არის გაწერილი, კანონმდებელი არის პარლამენტი და პარლამენტში განიხილება ყველა კანონი, მათ შორის კონსტიტუციის საკითხები და ეს არის გაწერილი პროცესი, პროცედურა, რომელსაც ყველამ პატივი უნდა სცეს და პრეზიდენტმა პირველ რიგში, რომელიც ხშირად მომიწოდებს ასე ვთქვათ უსამართლოდ ინსტიტუციების პატივცემაზე, თვითონ ყველანაირად ყველა თითქმის ყველა ინსტიტუტს უპატივცემობა დაუდასტურა. ასე მოიქცა მრავალგზის პროკურატურასთან მიმართებაში, ასე მოიქცა მრავალგზის პრემიერებთან მიმართებაში. 3 პრემიერი გამოიცვალა ამ ქვეყანაში და არც ერთი პრეზიდენტს არ მოწონს. 2 პარლამენტის თავმჯდომარე გამოიცვალა, არც ერთი არ მოსწონს. 2 უმრავლესობა გამოიცვალა, არც ერთი არ მოსწონს. ამ ქვეყანაზე არავინ არ მოსწონს და შეიძლება ყველა მტყუანი იყოს პრეზიდენტის მიმართ. საკუთარ თავს უნდა დაუფიქსდეთ, ზოგჯერ ვიქცევით ისე არის, როგორც არის სამართლიანი და სწორი და კანონთან მიმართებაში თუ საკუთარი პიარის გამო ვცდილობთ ყველანაირად ყველა მიმართულება გამოიყენოს საკუთარი თავის დასამკვიდრებლად თუ რაღაც ამბიციების დასაკმაყოფილებლად.